ჩვენ სტუმრები არიან შეგახსენეთ თაკა გასათიანი ტრადიციონალისტთა კავშირი საბაბუაძე ლელო საქართველოსთვის და იაგო ხვიჭია პარტია გერჩი. ბატონო კაკე, ბოლო კითხვა რაც დავსვი ხაბატო ხათმასთან იყო ასეთი რომ ეს ამ იდეა ის თქვენ საუბრობთ რა იდეა რა აქვს ხელისუფლებას და ხელისუფლოსთან ოპოზიციას და ოპოზიციის მთავარი იდეა დღეს არის შემდეგი. ისინი ამბობენ რომ მთავარია ქვეყანაში დასრულდეს ერთმართველობა. Anu, unda damarçes İvanişvili da İvanişvili suiz damarçes suiz Marta Vegarmova xelisufle başı. Am ideyas tavazo ben, amomçevas. Damarçes unda İvanişvili rom iqos şemdegi mtavroba koalitsiuri. An es ari ideya realurad ekha razze che aketes pedalirebas opozitsia. No, eg aris gamartlebuli stori ram tavistavat. Tumtsa igive İvanişvili sacheurlia mere koalitsia gaaketos, akh ramdenat gamouvada moindomebs eg arvetsi. Dara matruarunda tes pakti, ha koalisyonu. Tabii de gazos ki ambop denir ama ofta çünkü koalisyas gavak etip ben esam bavye ayi kırıtsala. Rögrü çans otsne başırı rağbe koalisyas eva parak. Ben mesmes ek imtar ve am tipi smartfonu var. Evet çok güzel nakapsın smartfonları. Ha şeyi de mes halk istiyor ama çünkü tes pakti. Ama verik ne ba? Tavariye evet smartfonu ba da vasır olur. Verik ne ba? Eseti rağme. Ertertti bu kaç şemad gönderilen atili şeyle ba. Yokuz ISL OS kola periyemi tomru evet smartfonu ba da sürdes. Halk yasi arit sunu bir samas. Ya İsker nel nela garda dişe sahali tavu bebis kalı bitro suyu komutu ertik açı ertik tam kitse feli magari feli de muhut Stalinist'e bir sahak aşu sarmıştı. Rövet mi katma telbe bizi it ko Stalin smagonem so kriti agonem da katma aritsis ko arena ert magram imto kiaru kargi ko es Stalinis dros ima igi bez daha bilem de igi muhut verizem de da Stalinis rövet sutskat ko tam periyoci Stalin ის ეს იქნებოდა რაც ნაცების ბილატობა იყო. მოკლედ გაცილებით უფრო მოკნილი რა თქმა უნდა იმას ქონდა ამის მონაცემები. ამიტომ ეს ვერ იქნება აი გადამწყვეტი იდეა, ხო? არ ჩანს ასეთი რა. შეიძლებაოდა ასეთი რამეები ყოფილიყო რა თქმა უნდა თუ ვინმე ამას იფიქრებდა, იმიტომ რომ ასე ხელოვნურად ამას ვერ გააჩენ. ამას ვერ გააჩენ, ეს უნდა იყოს შენში. Şen amit amaz evinde pikrobda, şen amit çepkrobili unda yok. Mem cerrahı ama tunda tuz sasama, met minder o sasama tuz şeyi çal. Mem pikrobili. Tamam ya cerrahı amide met çem tuz sasama. Zeyt etim tavarı idi ya ulo tam cerrahı amide it muhte şeyle. Tam cerrahı. Masakli o bizim sonunda. Rahat kma unda magram. Karke unda çarayım tu kuata iset bak. Atüt sına bir de bulma. Şeyle bak sakma uğradı dönü bir tamas parı da ucuyas. Kama ne konu biz davrunu var uçurur gori kulisme var. Kat restitüsiye baltelerimiz tipi stoy gülüşme ba ekskara mı yani? Hoim tabii ki hormonları o gazlı çünkü gazlı ya o koy asit zayıf. Asit. Yani. So, gülüşme ba privatizasyon o gülüşme bir atsarı darçenin. Tüm onsem duru sağ. Ho, no ekskarçenin o temar. Ho, no ekskar temar. Gazı gibi magram. Ne babşoy bir sak ama tu magram. Esasam artık varı seriyozul problem. Damayın sizi çoğu gazdahte bu gazdahte ba gerdi. O arari ses ideye mi tamro? Ama kitvas ses mi pasuk? Arari arari adam yani ses arari. Opozisyon şey arari arari ses. Ay gamsal es tüyton kaçtı burada tüyton dayı bade burada. Ha? İkaz xorogori ko. Vime öyle pim gamar cebul parti iz garşem o eksi şuydi ko garıtan bulu mara. Allah seni ne yaptı ki ko şey vardas. Sonra magra verdi ki yarı ko. İka ahoru var ises la parıyor ki. Verdi ki ko eksi tu şuydi ağır mahsus. Çünkü tanı ko şuydi sağ aşuttan Eksi tuşuydu o, yuvanış kültürüne çıkıyor. Danerçeniz, olup inanımda giriyor, tuhaf nasyonel bir şey. Ama bu arada bunu tasvir ediyor. Kasa gibi ya, mobilite. Ama bu arada bir şey gidiyor da, es gidiyor, es rakam da kaçınılı bir şey burada. Magram katma etmem istoriyi koru, ayımız davas gada. Ama story iknesi, imat story iknesi, organ davas sahile yaptı, girişme story iknesi, gavoyu çalı darva sahile. Kolos ayır top, tori. Rövçaz girişi arpik ropsro proporciyonu çıkmabim, imbuliyari majoritarize da. Ara, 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 ara,
Opozisiyas olguar gaertianeba ki arari chveni mizani zogadat. Chveni mizani aris is ro chven uari vitkvit majoritarebze dro gavamartlo chakhamkhova, magram samagero chveni motkhonebi gvak, anu ragatsebi gva interesebs. Politikuri spektri zhiritar opozitsiori amas tavazobs. Itsi amat moishores. Am chaopshi chavari ari dges ertmartobobis dasruleba. Danarchis araphes mishovoba. Kho mara igre arari. Chemtvis igre arari. Chemtvis igre arari. Anu me vari is adamiani, no mtsvis igre arari. Amas gadaqne namdeni khania ra. Es tsori iqo rasqoeba. Qadaqmen amas. Am khalkma moishora ega. Çünkü ufradır çünkü muayyşöre binat merakit kontrol. Tabiyen o perspektif açan amazı kamati. Adam yani bize arena el kabul etmez. Sarçev no tesar yaptın sonra arçev ne bize laparak. Meyoruz. Ho, ideya romel çelba. Teller onu muzrobas kondar eti ideya. Bakalım Rogorski çöyn mü plan mı? Ya diş mi tavuro bit? Kvaro ay asse. Kavak ete pamas. Rom arçev ne bize tavam artık komünist bize mele kamovat kadep. Rast kanon yerde legitim olik demem. Telip sopluyostuz. Այս գամոդգաս ծորը, խո, թորը, իդիա, ուալաս էրտիքո, ախլա ասետի իդիարով, իվանի շվիլմովիշ, ավ վերմուշովս ես ամդոնեսը։ Կիմատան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 
მას მეც გამოვიწვი. და ილეოსთვის რამდენად არის მისაღები ეს იდეა, რასაც დღეს თავაზობს ოპოზიციის დიდი სპექტრი, ისინი ძირითადად ვინც აი შალონათელაშვილის ოფისში იკრიბებიან, რომ თავარი არის ამ ეტაპზე მოვაშოროთ ივანიშვილი და დავამთავროთ ერთმართველობა და შემდეგ უკვე რაღაც იქნება. ანუ იქნება კოალიცია, არა როგორი იქნება ეს კოალიცია? ჯერჯერობით არ არის. აი ხალბატონი ხათუნა ამბობდა რომ პროგრამული კონტურები რომ არ ჩანსო იდეური ფუნდამენტი, ესო ძალიან დიდი პრობლემაა, მაგრამ გვეთანხმები აბსოლუტურად ამაში, არ უთქვავს სამწუხაროდ ამის მიზეზი რა არის. ამის მიზეზი არის ის, რომ ერთი მოთამაშე ცდილობს რომ თამაშის წესები გააყალბოს და ამ კრიზისს ქმნის ხელოვნურად, რომელიც ფარავს მერე უკვე ყველანაირ ამ პროგრამულ კონტურებს, იმიტომ რომ როცა თამაშის წესების გაყალბებაზე მიდის ლაპარაკი, როცა ტყუილზე მიდის და უკადრებლის კადრებაზე როცა მიდის ლაპარაკი, იქ რთულია რომ პოლიტიკურ კონტურებზე ელაპარაკო გაცხელებულ, ესე იგი გაღრმავებულ კრიზისში, ხო? ამიტომაც ეს კრიზისი უნდა ჩაქრეს, შეიძლებოდა რომ უფრო ადრე ჩამქრალიყო, რა თქმა უნდა. და ამ თვალსაზრისით მე მგონი ჩვენ მაგალითი ვართ, შეიძლება ვიყოთ სხვებისთვის, რომ ჩვენი პოზიციის დაცვაში და ასე ვთქვათ, მიყოლაში ვიყავით ძალიან თანმიმდევრულები, რასაც ვამბობდით თავიდანვე, ამას ვამბობდით ბოლოსაც. ამიტომაც ბევრი გამოწვევა არის, რა თქმა უნდა, და იდეური თვალსაზრისითაც ბევრი გამოწვევა არის, მაგრამ ბევრი პრობლემა გვაქვს ძალიან და შეუძლებელია რომ ერთ რაღაცაზე ფოკუსირდეთ და ვთქვათ, რომ აი ამას ჭირდება ახლა გადარჩენა. არსებობს პარტიები, რომლებსაც ერთი რაღაცა არის პრიორიტეტი. თავი არის რომ ივანიშვილი დამარცხდეს. ეს არის თავი. არ არის ეს თავი. ჩვენთვის თავი არის რომ უკეთესი ცხოვრება იყოს მარტივად და მარტივად ეს ივანიშვილთან ერთად, მაგალითად ივანიშვილთან კოალიციაში. არ წარმოგვიდგენია ივანიშვილთან და სააკაშვილთან კოალიციაში არანაირი პოლიტიკური მომავალი ჩვენ არ წარმოგვიდგენია. ამიტომაც მიზანი ჩვენი პოლიტიკაში ყოფნის არის ის რომ ჩვენ ადამიანებისთვის უკეთესი ცხოვრება გავხადოთ რეალობად და არა უცნებად, რომელიც დღეს სალანძღავს სიტყვად გადააქცია ამ ხელისუფლებას. ამისთვის პირველი რიგის ამოცანა არის ივანიშვილის სახლში გაშვება, იმისთვის რომ უკეთეს ცხოვრებაზე დავიწყოთ ფიქრი. მაგრამ საკმარისი ივანიშვილის გაშვებაზე საუბარი არ არის, რა თქმა უნდა. ჩვენ და ამომრჩეველი ამ შემთხვევაში დაიჯერებს ვინმეს უპირატესობას პოლიტიკურ სპექტში, როდესაც ჩვენ ივანიშვილის გაშვებასთან ერთად შევთავაზებთ იდეურ ფუნდამენტს. გირჩს აქვს იდეური ფუნდამენტი, ლელოსაც აქვს მკვეთრად გამოხატული იდეური ფუნდამენტი, რომელიც ეკონომიკურ მიმართულებასთან არის დაკავშირებული, ისევე როგორც გირჩისაც, მათ შორის, ხო, ამაში ვგავართ ერთმანეთს. სხვა თავის კონტურებს რაღაცა მაგრამ რადგანაც წარმოსადგენია, მაშინ ასე დავსვათ შეკითხვა, რომ ხელისუფლება შეიქმნას ან ივანიშვილის და სააკაშვილის ორივეს არ მონაწილეობს გარეშე, ანუ არც ივანიშვილი, არც სააკაშვილი. აბსოლუტურად შესაძლებელია. ეს რამდენად შესაძლებელია? სრულიად შესაძლებელი არის და ეს პროცესები ოპოზიციაში ყოფნის დროსაც ჩანს, მაგალითად, თუნდაც ნაციონალურ მოძრაობაში მიდის. ჩემი აზრით საკმაოდ ჯანსაღი პროცესი, რომელიც ნიშნავს
Mişas Xazisqan damoukidebeli politikuri diskursis gatarebis mtsdelobas. Es ramden pozitivuri shedegi ekneba amas elektoralorat amas dro gochvenes, magram tendentsia aris kargi rom adamianebi tsdiloben rom erti adamianis natkomi sitqva partiashi arikos uzenais chechmariteba da partia ar gavdes religiur kults, kho partia ar unda gavdes religiur kults, partias unda kondes ragatsa shida demokratia da jansaghi institutsiuri sapuzveli da qvela partiashi qvela aset protsesi რატკმა უნდა მივესალმებით. გასაგებია. ეხა დავასრულეთ მე რა შეიძლება ერთი და ბატონო აკაკი. ა პოსტსარჩევნო კონფიგურაცია არ ნიშნავს აუცილებლად მიშესთან და ბიზნესთან თანამშრომლობას და ან ერთთან ან მეორესთან სხვა სხვანაირად როგორ გამოდგა ამ ჩვენს ამორჩევას სრული გულწრფელობით რომ პოსტსარჩევნო ცხოვრება არ ნიშნავს ბიზნესთან და მიშესთან პოლიტიკურ თანაცხოვრებას, იმიტომ რომ თუ ალტერნატიულმა ოპოზიციამ მოახერხა და ხმების დიდი რაოდენობა მიიღო და პარლამენტში დამაჯერებლად იქნა წარმოდგენილი, პოლიტიკური კონფიგურაცია პოსტსაარჩევნოდ რადიკალურად შეიცვლება და ჩვენ გვინახავს პოსტსაარჩევნოდ გამქრალი პარტიები. ასეთი იყო თუნდაც მოქალაქეთა კავშირი, რომელიც ხელისუფლებიდან წასვლის შემდეგ საერთოდ გაქრადა. მე ქართულ ოცნებას ეხლა იგივეს უწინასწარმეტყველებ გულწრფელად რომ გითხრათ. კი ბატონო, ბატონო აკაკი, თქვენ რა გეწარმოგდინეთ რომ საარჩევნოში ეს დადგეს ეს შედეგი რომ ხელისუფლება ჩამოყალიბდეს ივანიშვილის გარე მონაწილეობის გარეშე, ან ოცნების მონაწილეობის გარეშე და ნაციონალური მოძრაობის მონაწილეობის გარეშე. მე ფიქრობ ეგეთი რაოდენობა თუნდაც მესამედები რო იყოს ხო რაღაცა მესამე ძალამ კი არა, სხვა პარტიებმა, შუაში პარტიებმა ხმების მესამედი თუნდაც მეტი როა იყო. Mainz უკვე უწევთ ანერთან ან ანერთან არ მოვა. ან და იმათ უწევთ ამათთან. ეგრე პრაქტიკულად წარმოუდგენელი. ანუ ყველა ვარიანტი ლელოს და სხვას მოუწევს არჩევნების გაკეთება ან ოპოზიციაში ჩემპიონ ან ერთთან ორთიანად მოატყუებენ, იმიტომ რომ გამოჩნდება მე. ეგ ამბავი ძალიან მარტივად რა. დიდი რაოდენობით არ იქნება და იძულებული გახდებიან ესე ან ერთს ან მეორეს. ან და კი ბატონო, ჩვენ ფიქრობთ რომ ну цалке викнебит да висат сурвили екнеба хо анимастан анимастан амас мишвелоба араку винса да асети моизебнеба эс ардарт ардарчеба эсе хо албат чота дарчеба ганзе райме шекне хо эсе нацилдеба жержеробе та киде минда ერთი раме тква ту инмес идеология ак чо партияс акс ра экономикури программеби идеология арари არ აქვს ის ცოტა უფრო აქვს ვიდრე ლელოს. არანაირი იდეოლოგია მე ჯერ არ მომისმენია. და არც თვითონ იციან როგორც ვატყუ. იდეოლოგია არის სულ სხვა რამ, წამსია იდეოლოგია, ხო? და ძირითადად ორი არის ხო? ხო, არის მარჯვენა გადახრილი, არის მარცხენა გადახრილი. ჯერჯერობით ასეთი იყო. ახლა კიდე შეინიშნება ტენდენცია. დიდი პატივისცემის მიუხედავად მარჯვნივ და მარცხნივ რადიკალურად გადახრილი და ძველმოდური იდეოლოგიის რომ მიდის ჩემი აზრით. აგეთი ბევრი ახალმოდური მინახი ხარ და მე აი მოქალაქეთა კავშირისთვის გამქრალა რა ეს პარტიები დაბადებისთანავე. ეგ ამიტომ ხო ნუ ჩახლა რო იქნება შენც ნახავ ამას რა. ეგ როგორი ამბავია ცი? რადიკალურზე კი არ არის ლაპარაკი, თორე სტალინა ჰიტლერი ერთ იგივე იყო, დღეს არავისთვის საიდუმლოს არ წარმოადგენს. ნაციონალ სოციალისტი იყო, უფრო პრაგმატული ლეშმაკი იყო და სხვა სახელი ერქვა. მე ლაპარაკობთ მემარჯვენე ცენტრიზმი, მემარცხენე და ამასაც კი გაუჭირდა რა. სათავეში დგება სახელმწიფოს იდეა, ხო, ვინ რამდენად მოაბამს საქართველოს საზღვრები არ აქვს. შიდამოწყობა გაურკვეველი აქვს. ყველა ყირის 20% ოკუპირებულია და არავინ არაფერს არ აკეთებს. და აქ ვინ დამარწმუნებს, რომ აქ რამე ეკონომიკური პროგრამების რო ფასოვნად იმუშავებს, სანამ ვერ გავიცნობიერებთ, რომ ეს პრობლემები თუ არ მოგვარდა, სახს თუ არ ექნა კედლები თავის გარშემო, ხო? და შიგნით კიდე კედლები ოთახებს შორის. ხო? და მე ამ სახლის ნაწილში თუ კიდე ვიღაცა მტრულად განწყობილი ხალხი არ ცხოვრობს. ხო? იქ არაფერი არ გამოვა. იქ მოსახლე ოჯახს არაფერი არ გამოვა არასოდეს. ეს ერთი ოჯახი რო ავიღო და ეს სახელმწიფოებიც ხო როგორ არის, ხო? კომუნისტებიც ვიდნენ, რომ ჩაგვრის ის არის მექანიზმი სახელმწიფო. ხო და კიდეც მიიღეს პასუხი. ხო? თორე სახელმწიფო არის დამცავი მექანიზმი. ნაციის და ადამიანის. გასაგებია. ნაცია სახელმწიფოებია ევროპაში, შეერთებული შტატები ახერხებს ყველაზე უკეთეს ახერხებდა ბალანს ადამიანსა და სახელმწიფოს შორის და იქაც კი როგორც ოდნავ მოდუნდა სახელმწიფო ჩვენ ხედავთ. ხედავთ რა ბარბაროსობა, ხო? ბატონო იაგო, თქვენი აზრით მაინტერესებს, თქვენ წარმოგიდგენიათ ასეთი მომავალი როგორც ლელო საუბრობს, რომ არც საქართველოსთან, არც მონიშვილთან ორივეს გარეშე ხელისუფლება დაკომპლექტდეს არჩევნების შემდეგ. არც შეიძლება არსებობს რაღაც გზა, სადაც ეს ადამიანები ქრებიან პოლიტიკიდან.
და ცხოვრებას აგზელებენ, რა ვიცი, მიწათმოქმედებაში. შეიძლება ასეთ მომავალიც იყოს, ამ შემთხვევაში წარმომიდგენია, მაგრამ უბრალოდ არ მგონია რომ აქ ხასიათზე იყვნენ. მაგრამ რეალური შედეგი რამდენად შეიძლება დაადგეს ასე. არა, მე ზოგადად სხვა ძალებმა მე ზოგადად ვინაიდან სიხმები უმრავლესობაში მე ზოგადად მათემატიკაზე რომ მე ისიც მჯერა მე რა ბარისის რომ ამ ქვეყანაში პრობლემა არც ნიშა არ არის, არც ბიზინა არ არის. ამ ქვეყანაში პრობლემა არის ის სისტემა, რომელიც ნიშას ნიშად ხდის და ბიზინას ბიზინად ხდის, თორე ხელისუფლებაში მოსვლამდე მე ეს ადამიანი ორივე ნორმალური მგონია რომ იყო. Უბრალოდ ჩვენ გვაქვს რაღაცაი საურონის ბეჭედი რო არის ფილმში ეგეთი მართსაჯულების სისტემა, ძალაუფლების სისტემა, სადაც თუ თავში აღმოჩნდი გგონია რომ შენ ხარ იმპერატორი, შენ შეგიძლია ყველაფერი, რავი, თებს აზანზარებ და ყველაფერს აკეთებ, ამ განცდას გიქმნის ეს სისტემა. ამიტომ მგონია რომ შეიძლება ის ვერ გახდეს, აქ იყოს საუბარი რა გახდება მთავარი საარჩევნო ამბავი. მე არ მგონია რომ რამე ერთი გახდება მთავარი საარჩევნო ამბავი. როგორც ვერ გახდება სიტუაცია საქართველოს ბიზნეს გარეშე ერთი მთავარი საკმარისი ამბავი, ისე ვერ გახდება ერთი მთავარი საკმარისი ამბავი პირობითად მართსაჯულების სისტემის რეფორმა. ისევე როგორც ვერ გახდება სიტყვაზე კომუნისტების წარმოული ქონების დაბრუნება, ან ერთი გადასახადი სხვა პარტიისგან, ან რაღაცა პენსიის მომატება. მაგრამ აქ საუბარი არის იმაზე, რომ ბევრი რამე უნდა იყოს ის, რაც ადამიანებს აწუხებს და ერთობლიობაში რომელი იქნება გადამწყვეტი აქედან, ჩვენ არ ვიცით. რა, კი ბატონო, 2012 წელს ციხის კადრები იყო მნიშვნელოვანი, მაგრამ მარტო ციხის კადრები არ ყოფილა. სხვა რაღაცებიც იყო დამატებული, რომელიც ადამიანებს აჩვენებდა, რომ უსამართლობა ხდებოდა. უსამართლობასთან ერთად ის იყო, რომ ადამიანები ხდებოდნენ, რომ თუ უსამართლო წესრიგ ქვეყანაში, პერსპექტივა არ აქვს და პერიფერიული ქვეყანა ხდები. ზოგადად აქედან გამომდინარე მგონია, რომ ჩვენ უნდა ვცადოთ ყველა გზანო, ყველა ადამიანებს უნდა ვუთხრათ, რომ ჩვენ რომ მოვალთ ოპოზიცია ხელისუფლებაში, ნიშა იქნება თუ ბიძინა იქნება, საფრთხეს არ უნდა წარმოადგენდეს. გესმის? თუ ჩვენ მაგალითად ნიშა ხო იმის გამო არ ძუდა იმ ადამიანებს, ვისაც ძუდა, რომ ბათუმს აშენებდა, თქვა. ნიშა ხო სხვა რაღაცა. ეს იდეა ის ერთად თუ განახორციელა. აა, ხო, ეს კარგი კითხვაა. ჩემი აზრით ყველასთან, მაგალითად ლელოსთან ვაპირებ მისვლას და დავაპარაკებ. მაგალითად რო შევხვდი, ყველა შევხვდი. ხაზარაძისაც შევხვდი. ივანიშოს უბრალოდ ლაპარაკი არ უნდა ზოგადად, თორე არასდროს არ მგონს. არა, ზოგადად ახლა ამ წუთას ლაპარაკი რაც უნდა, მე რაც მინდა საჯაროდაც ხოვიძახი და გააკეთება თუ უნდა გააკეთოს და მისიანი ვიქნები. ოღონდ გააკეთოს. პრობლემა ის არის, რომ არ მჯერა რომ გააკეთებს, ხო? ანუ ნდობის პრობლემა არის და ამიტომ საკაშვილო გააკეთებს მჯერა. არა, არა, მაიცა ერთი წამი, საკაშვილთან სამუსულარ ჯერ. მაგრამ ზოგადად გონია, რომ მაგალითად ლელოს უნდა ტკიოდეს. იმიტომ რომ ლელოს ლიდერები ზოგადად მაქსისტების მიხედვით, არა, ჯერჯერობით მათ ახობა ხელი არ მოუწერია ამაზე. მაგალითად, მე არ ვიცი მათი აზრი, ამიტომ მე ჯერჯერობით ლელოს ხარს არ დამინდა რომ დაბუჭირო მხარი. ზოგადად გონია რომ რავი თუ ხაზარაძემ და ბადრი ჯაფარაძემ ვერ გაიგო მართსაჯულების სისტემა რომ საბჭოთა გვაქვს და ეგ ის კი არ არის რა ქვია როგორც კითხოთ მაშინ ლელოს რატო არ ზებზე უნდა შევთანხმდეს ანუ ის კი არ არის ის კი არ ჭირდება ის კი არ ჭირდება რა ქვია კოსმეტიკური რემონტი სიტყვაზე რომ ბიზინა ცუდი კაცია და თვითონ რომ მოვა ის გახდება უკეთესი მე ხო მაგის ამჯერა მე იმჯერა რომ ის რაც არის სისტემურად იცვლება და იქნება ახალი რომელსაც უბრალოდ იდეალური კი არ იქნება, უნდა ვისწავლოთ, კაცო, სასწავლო გვაქვს მართსაჯულების სისტემის აწყობა. მაგრამ ის მაინც მეწოდინება, რომ ცენტრალიზებული და ერთპიროვნული არ არის და ერთ ადამიანზე არ ვიქნები დამოკიდებული. დამოკიდებული ვიქნები ხალხზე, დამოკიდებული რაღაცაზე ვიქნები, სხვაზე. მაგრამ არა ვიღაცის გემოვნება. ასე ვაპირებ, რომ დავასრულო აზრი, ხო გინდა რომ გაიგო რა ვლაპარაკო. კი ბატონო, უბრალოდ დროში. არა, მე შევარ, ნუ რავი, 1 საათი ნახევარი ვარ აქ და რაღაც აზრი ხომ უნდა დავასრულო. როგორ არც ერთი აზრი არ დავასრულე? არა, წინა საერთოდ არ მიგწევს. მართლა დავუშვა. გამოტოვე, რა? გამოტოვე. კარგი. ხო და ანუ უბრალოდ რითი თქმა მინდა, იცი რომ ჩემ მე მინდა ჩემი თანამოაზრეები პარლამენტში, ანუ ხო იცი რომ არც ერთი პოლიტიკოსი ან პოლიტიკური ძალა არ მიყვარს, ანუ ფიზიკურად ასეთი გზნობით არ მოძრაობ. ერთადერთი მინდა თანამოაზრეები, რომელიც ამ სისტემის დაშლაში დამეხმარება და ეს ხალხი შეიძლება სხვა საკითხში სრულიად ჩემგან განსხვავებული გემოვნების იყოს. მაგალითად, შენ თუ დამეთანხმები მართსაჯულების სისტემის დაშლაში და იქნებოდი პარლამენტის წევრი, გასაგებია რომ ვიცი შენი მემარცხენე შეხედულებები რაღაცეებზე და თვალს დავხუჭავ, ვითომ იქაც იდეალური ხარ. იმიტომ რომ აი ეს ამბავია ჩემთვის მნიშვნელოვანი. და მჯერა, მართლა მჯერა, იმისი რომ თუ ჩვენო მართსაჯულების სისტემა ეგეთი არ გქონოდა, ეგრე ცუდად არ ვიცხოვრობდით 30 წელი. სხვა სტიმულები გვექნებოდა წესიერი ცხოვრების. გასაგებია. მე თქვენი რაღაცა უწევთ ამ ინიციატივას.
რასაც გირჩი თავაზობს, ეს ერთი. ლელო, ვერ ამიხსნის რა უნდა მართსაჯულებაში. ვერ ამიხსნის. ხო, ნახოთ. მარტო ეს ადამიანი იურისტი არ არის ზოგადად. ნახოთ და 13 დრო რო გქონდეს აგი. არა, ეს ადამიანი მოგეს არ ახარ იურისტი შედაც, მაგრამ ზოგადად იურისტი არა, ზუსტადაც იურისტია. აა, ბოდიში, მაშინ სორი. არა, მაინც ვერ ამიხსნის ლელო, რა უნდა მართ. გაგაცნოთ ჩემ თავს როგორც იურისტი, უკეთესად ეხლა სამწუხაროდ მაგისი საშუალება და დრო მეკონი არ გვაქვს. მართლა მინდა გავიგო. პრინციპს ვეთანხმები, რა თქმა უნდა. პრინციპს არ ველოდი რომ არ გიერთეთებოდათ, არ ვიცოდი. პრინციპს რა თქმა უნდა ვეთანხმებით, რომ ეს არის მართსაჯულების სისტემის რეფორმა და საბჭოთა მართსაჯულების სისტემის რეფორმა ამ ქვეყანაში არის უმთავრესი ამოცანა, იმიტომ რომ ჩვენ წმინდა პრაგმატული გამოსახედი. თქვენ როგორ აკეთებთ ამ რეფორმას? იქნებ რა ვერ დაიგივე გვინდა კაცო. მაგაზე უნდა შევთანხმდეთ. მაგაზე შეხვდით ერთმანეთს და იქ ისაუბრეთ, ხო? ესე არის. საინტერესოა ღია დისკუსიაც. კი, კი, საინტერესოა ღია დისკუსია და მე მგონი მოგვცემს პროცესი ამის საშუალებას მომავალში, რომ რაღაც იდეური ოპონირება გქონდეს და არა ანუ გირჩის ეს გეგმა არ მოგწონს. არა, არა, არ ვამბობ არც მომწონს და არ მე პირადად არ ვიცნობ ამ გეგმას ახლა ასე საფუძვლიანად, ამიტომაც გამიჭირდება რომ გეგმა არ არის. პრინციპი ვეთანხმები. ანუ ოპოზიციურ პარტიებს შეთანხმება, რამდენიმე პარტიის ხელმოწერა აკლია. მე ანუ ზოგიერთების ხელმოწერა შეიძლება არც მაინტერესებს, მაგრამ ლელოს ვინაიდან პატივს ცხებდათ, ან გძნობ რომ ამ ხალხს ეხება ეს სისტემა, ძალიან ისე ჩემთვის პრინციპული საკითხია, რომ ლელოს ხელმოწერა ამ შეთანხმებაზე იყოს, ან როგორც პოლიტიკურმა პარტიამ ამიხსნას, რაში ვწდები. მაგიტომ ვიძახი, რომ ლელოს პოზიცია ამაზე პროსტ არ ვიცი ფიზიკურად. არ მეუბნები. მეც არ ვიცი სამწუხაროდ სიღრმისეულად თქვენ რა შეთანხმებაზე არის. საჯარო, ხუთ პუნქტიანი სულ. ახსნილი მაქვს ბევრ თქვენს წევზე. პასუხი არ მომისმენია, ამიტომ შენ არ გთხოვ შენ თან არ მილაპარაკია. მაგრამ პასუხი მინდა. კარგი, ვიტყვებ. დავასრულებ მე რო არ შევიდეთ ამ იდეის შინაარსობრივ განხილვაში, რომელიც არ ვიცი სამწუხაროდ და გავიცნობი აუცილებლად. მაგრამ პრინციპს ვეთანხმებით და მე მგონი იქ წინასწარ სიხისტის გამოხატვა საკითხთან დაკავშირებით, ან ესე იქნება და ან მოაწერ ხელს და ან ვერ ვთანხმდები, მე არ ვიცი. არა, კაცო, ხო შეიძლება კოლეგა პოლიტიკურ პარტიაში თქვენი აზრი ოპერატიულად მაინტერესებს. და ხო შეიძლება მითხრანო, ეს არ კარგ რაღაცას გეუბნები და მომისმინეთ, არა, კაცო. დაბრალება არ მომწონს, წინასწარ ანუ წინასწარ რაღაც დეკლარაციული ტიპის დოკუმენტი, როდესაც სისტემაზე არის ლაპარაკი და პარტიების სისტემასთან დაკავშირებით შეჯერებაზე, მე არ მგონია პრაგმატული რაღაც, იმიტომ რომ თუ ვამბობთ რომ თუ ვამბობთ რომ შეიძლება რომ ამ ხუთ ბატონო, მაგრამ შენ მეუბნები მე რომ მოდი და ხელი მოაწერე და მე რომ მე გითხარ რომ ამას ამას და ამას ვეთანხმები, მაგრამ ამას არ ვეთანხმები და მოდი შევცვალოთ, ხო, მოდი შევცვალოთ. არა, თქვენ უშვებთ იმის შესაძლებლობას, რომ ეს დოკუმენტი შეიძლება შეიცვალოს? რასთვისაც შეიცვალოს? შეიცვალოს და მე დაგაცმუნდა რა. მე როგორ არა, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ხო და ამიტომ მამას ვიზახე, რომ შესაძლებლობის ფანჯარა არ დახურულად ხო და დროზე ადრე ნუ მიხურავთ ამ ფანჯარას და დავიცადოთ, ვიმსჯელოთ, ვილაპარაკოთ და იქნებ საერთოდ არაფრის შეცვლა არ მინდა, ხო? არა, საერთოდ არაფრის არ ხურავ. პრინციპზე ვახდები, ნახე. მინდა რომ დროზე შევთანხმდეთ. პირველი ნაბიჯი არის, რომ პრინციპზე შევთანხმდეთ. მართსაჯულების სისტემა სჭირდება ცვლილება. ჭირდება, რა თქმა უნდა და ეხლა აქამდე რატო არ შევთანხმდითო მამას მეორები, ჩვენ ახალი პარტია ვართ, სხვა პოლიტიკური და პარტიული ამოცანები გვაქვს და მე მგონი არასერიოზული ეხლა აქამდე რატო არ შევთანხმდით მაგაზე ლაპარაკი. არა, მეც არ მითქოს რომ თქვენ მაგას ამბობთ. ხო, არა, მაგრამ პრინციპზე ვამბობთ რომ თანხმდებით რომ მართსაჯულების სისტემა ჭირდება ცვლილება, ეს არის სასიცოცხლო მნიშვნელოვანი იმისთვის რომ ჩვენ ამ ქვეყანაში რაღაც ჰარმონიულ განვითარებასო ვილაპარაკოთ და ეს არის მთავარი საკითხი, ვაღიარებთ რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი საკითხი სხვა ეკონომიკურ საკითხებს თან ერთად. ბოლო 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 საკითხი რომელზეც მინდა? რომელიც არის სამუშაო ადგილები. მე მგონი ამაზეც თანხდები, რომ უნდა გამდიდრდეთ და რაც შეიძლება სწრაფად. ამაზეც თანხდები. როგორ გამდიდრება გზებზე? და რომ ეს გზები განსხვავდება თუ არა, ამასაც დრო აჩვენებს. კი ბატონო, ბოლო საკითხი რომელზეც მაგის ლიდერებს ახვით. ხო. კი ბატონო. ბოლო საკითხი რომელზეც მინდა რომ მოვიშოთ კომოსო და ეს არის გაბუნიას საქმე, რომელთან დაკავშირებითაც შეიძლება ეს სიტუაცია რომ ო ერთ-ერთი ტელევიზიის დირექტორი ადანაშაულებს მეზობელი სახელმწიფოს წარმომადგენელს კადიროვს, რომელიც არის მის მიერ დაკვეთით უნდა ჩაედინათ ეს დანაშაული, თუმცა საქართველოს ხელისუფლება ხელს არ იშვერს ამ მიმართულებით. კადიროვმა განცხადება გააკეთა, ოპოზიცია ამბობს, რომ მის მხრიდან მუქარა ისმის, თუმცა ამ მუქარაზეც რეაგირება არ აქვს ხელისუფლებას, პასუხი არ არის და ამას ითხოვს ოპოზიცია, რომ ხელისუფლებას კონდეს პასუხი. თქვენ რა პოზიციაა? ხელისუფლება ხს გამოძიების დამთავრებამდე ესე ნუ მოვითხოვთ რა, ის სახელმწიფოს სახელით ილაპარაკებს, რაც ისი ლაპარაკით ჩვენ შეგვიძლია. ისინი ასევე ილაპარაკებენ, ნუ და გამოძიება დასრულდეს, აი გერმანიაში როდის მოკლეს ელიმ ხანხანგოშვილი. ეხლა გამოქვეყნა, ხო? რომ კაციც არის და რუსეთის შეკვეთითაც არის, ამ კაცმა მოკლა ელიმ ხანხანგოშვილი. მე რომ მკითხო, მაშინ მე უნდა გამოხმარულებოდი ჩვენი მოქალაქე იყო ისა.
ხო ეგ სხვა საკითხია რამდენად ადეკვატურად ეხმაურება მაგრამ ახლა ამ ეტაპზე მე მაგალითად დარწმუნებული ვარ რომ კადიროვისგან მოსალოდნელი ეგეთი რამე რომ პუტინს ოღონდ თუ როგორმე ამოსდა ასიამოვნოს იმიტომ რომ ნემცოვი იყო თუ პოლიტკოვსკაია იყო შესრულებულია და მან აიღო თავის თავზე ეს ამბავი იმისთვის სასურველი იმან უბძანა თუ ამან გამოიცნო ხო ჩვენში რომ ლაპარაკობენ ფეოდალიზმი ყველა ლაპარაკობენ აი იქ ფეოდალიზმია იქ ადამიანებს უკავიათ პასუხისგებელი თანამდებობები ოღონდ ერთმანეთს ექმნებარებიან პერსონალურად და ჩემი ვასალის ვასალი ჩემი ვასალი არ არის პრინციპი მუშაობს ანუ პუტინმა მიანდო ჩეჩნეთი კადირევს და შიგნით რაც უნდა იმაშובה ის აი ეს არის ფეოდალიზმი თორე აქ უფრო მაფიოზურს გავს როცა ტიპი არ ჩანს არ უკავია ოფიციალური თანამდებობა და მართავს აი ეს არის ჩვენთან აღარ წარმოვიდგინე არა ისტორია ეს შემთხვევაში ფიქრობ რომ სახელმწიფო სწორად იქცევა რომ მე ფიქრობ რომ სიმართლეა გავს ეგამბავი ხო როგორ ვთქვა რა გამოძიებამდე მაგრამ ამოვდივარ ვთქვა პრეცედენტები და რაც გაკეთებული არის და რაც მომკვდარი არის და პრინციპ შემოსოფლიო მიცის და რაც ლიტვინენკოა და სკრიპალებია და იქ რაღაცა ბავშვური თავის მართლებები გვარები შეუცვალეს რაღაც წარმოუდგენელი სისულელები აკეთა გრუს უფროს მოკვდა ხო იცი როგორც კი ის ორი ტიპი გაშიფრეს რუსეთის გრუ ანუ გარე დაზვერვის მოკვდა თუ მოკლეს თუ მოკვდა ეგრევე იმიტომ რომ ისე ადვილად გაიშიფრეს და საბავშვო ბაღის სურათები ამოუღო ინგლისმა იმ ორ ტიპს რა სკრიპალზე ვინც და ეს კი მე მგონია რომ რეალობასთან ნუ დარწმუნებული ვარ მაგრამ ახლა მე მაქვს ამის უფლება სახელმწიფო იმედი მაქვს მიიყვანს და შესაბამისად მოიქცევა ეს არის ღირსების საქმე აქ შიშების და იმის დრო არ არის ღირსების საქმეა ელემენტარული და მათი არსებობის საკითხიც არის ამ ხელისუფლების დღევანდელის ის თუ ასეთ საკითხებში არ მოიქცევა ხოლმე ღირსეულად და ადეკვატურად ხო მას ვერ დააზარალებს ეს ამბავი თორე ახლა მე ნიშს მოუგებ, არ მოუგებ, ვიღაც რომ ნამდვილად მოუგებს, ნიშ ეს სხვა თემა არის. მაგრამ თუ უნდათ და როგორც ჩანს ვიღაც უგებ, ხო ხელისუფლება ხო ხედავთ? მაშინ ასე დავარწმუნოთ, ამ ხელისუფლებისთვისში საქმე შენარჩუნების საქმეში შეუქმნის ეს პრობლემას, იმიტომ რომ ეს ასია, ეს თემა მსოფლიო მიცის, ვთქვათ, ბალტელები არ ერიდებიან ამას, არც ხები, არც ხოში, არც ადრე ერიდებოდნენ, სანამ ნატოს წევრები გახდებოდნენ და ჩვენც არ უნდა მოვერიდოთ ხოლმე თავის სახელი დავარქვათ ყველაფერს რაც ხდება. თქვენ რას ფიქრობთ, რამდენად სწორად იქცევა ამ შემთხვევაში ხელისუფლება? აა გულისხმობთ ამ გაბუნიას. გაბუნიას თემაზე, როცა ვთქვათ, ნუ აი ესე ღია დაარჩიოს ხელს რუსეთისკენ. ცით რა არის მე რომ უყურებ ამ საქმეს, ანუ მართლა რასაც უყურებ, აი არ ვარ დარწმუნებული რომ ყველაფერი ვიცი ამ საქმესთან დაკავშირებით. და რაც მე ვიცი, აი რაც ტელევიზორში მოვისმინე, ეს ყველაფერი მართალია და რამე სხვა არ ხდება. უბრალოდ აა ნუ გასაგებია რომ თუ ეს ფაქტი მართალია, ანუ თუ ეს ადამიანი ჩამოსული იყო იმისთვის რომ მოეკლა ადამიანი და ეს იყო კადიროვის დაკვეთა, მაშინ ცხადია რომ საქართველოს ხელისუფლება ყველა მიმართულებით ამას უნდა ყვიროდეს. კონკრეტულად და ყველა მიმართულებით უნდა იძახდეს რომ მინიმუმ დაიცვას ეს ადამიანი. როგორ შეიძლება პუტინისგან საქართველოს ადამიანი დაიცვა, რომელსაც თუ გადაწყვეტილი აქვს რომ ადამიანი მოკლას, ჩემი აზრით ანუ მაშინ შემთხვევით დავიჭირეთ, ანუ ახლა უბრალოდ და გაგვიმართლა და შემთხვევით რაღაცის გამო ადამიანი დავიჭირეთ. ერთადერთი დაცვა რომ ეს ტრაგედია არ გამეორდეს, არ მოხდეს, საჭიროა ყვირილი, მაგრამ ამას ხელისუფლება არაკეთებს, რაც მგონია რომ შეცნომაა. თუმცა ამავდროულად მინდა ვთქვა ისიც რომ მაინც არ ვაძლევ საკუთარ თავს ამ წუთას უფლებას იმისი რომ ვთქვა რომ მე ყველაფერი ვიცი ამ საქმეში. მე მხოლოდ ის ვიცი რაც ტელევიზორიდან ისმის. და თუ მხოლოდ ის ვიცი რაც ტელევიზორიდან ისმის პირობითად, რა ვიცი, აი გვარამია სატო იბარებენ სუში. აი ოკეი, ესენი იბარებენ. გვარამია რატო არ მიდის? პირობითად და რატო ითხოვს სასამართლოს? რა ამბობს რომ მე მაგ ინფორმაციაო და წესით ამ აგიტო. არა, არა, ოკეი, გავიგებ, არა, ანუ კონკრეტულად ჩემში მე რაღაცები უბრალოდ რაღაც ლოგიკურ ჯაჭვს ვერ რა შეიძლება ყველა ის მართლები არიან და მე უბრალოდ ინფორმაცია არ მაქვს. ამიტომ არ მინდა რაღაც რამის თქმა ამასთან დაკავშირებით. მგონია რომ მე ჯერ კიდე ახ ბევრი ახალი რამე მაქვს გასაგები ამ საქმეზე. თუმცა თუ ყველაფერი მართლა ისეა რაც ამ წუთას მე ვიცი რომ კაცი ჩამოვიდა გაბუნიას მოსაკლავად და ჩვენ რაღაცის გამო ეს დავიჭირეთ და ასე შემდეგ, მაშინ მართლა ერთადერთი გამოსავალია რომ მთელი რავი სამყაროს მასშტაბით ვყიროდეთ რომ იგივე არ გამეორდეს. თუ იგივე განმეორდება საქართველოს ხელისუფლება, კიდევ განმეორდება, არ მოხდა რა კიდევ ხაი. არა, არ მოხდა, იგივე არ განმეორდეს იმ თვალსაზრისით რომ კილერი კიდე არ გამოგვიგზავნონ.
იმიტომ რომ ეს ხო გასაგები არის რომ killers თუ ვიღაცა გიგზავნის პერმანენტულად ის killers-ი როდესმე მიაღწევს აა უსათუოდ რა ამისგან თავის გარანტირებული დაცვა არ არსებობს გარანტირებული დაცვა არ არსებობს ერთადერთი არის მან საჯაროობა და მეორე რაც არის კიდე აუცილებელი და ჩემი აზრით ეს საკითხი დაუდგება საქართველოს ხელისუფლებას ძალიან მალე ეს არის რას უშრობი დაკავებულ ადამიანს ანუ ამას გადავცემთ რუსეთის ხელისუფლებას ჩვენ ციხეში გვიზის და წლებსა გავატარებინებთ თუ რა შევით იმიტომ რომ ჩვენ თუ ვაძლევთ ამას ისე რუსეთის ხელისუფლებას ის გარეთ გამოუშვას ამითი წახალისება არის რომ რავი კიდეცადე კი ბატონო გასაგები ხარ ლელოს პოზიცია როგორია ამ თემაზე კი ბატონო ინფორმირებულობის თვალსაზრისით მე რა ჩვენს ახალს ვერაფერს ვერ გეტყვით იმიტომ რომ უკვე მე რამდენი საქმე არის სადაც სუსი საერთოდ არაფერს არ აკეთებს იმისთვის რომ ის კითხები რაც არსებობს საზოგადოებაში პასუხგაცემული იყოს ხო არც ამის სულისკვეთება არსებობს არც ამის რაც გამოხატულება არ არის ეს ხوارბნელა მართლა ამ ქვეყანაში ესე ხო შეიძლება რომ ადამიანებთან ლაპარაკი ისწავლოს ამ დაწესებულებამ ხო ამას არ აკეთებენ რაც რა თქმა უნდა სხვადასხვა ტიპის ეჭვებს ქმნის ზოგს რაციონალურ ზოგს არარაციონალურს ამიტომაც ფაქტთან დაკავშირებით რაიმის თქმა რთულია პოლიტიკურ კონტექსტზე კომენტირება რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ეს ხელისუფლება ერთი რომ სათანადო ძალისხმევას არ ხარჯავს იმაზე რომ საერთაშორისო აზრის მობილიზება მოახდინოს იმასთან დაკავშირებით რასაც რუსეთი აკეთებს და ეს არ არის პირველი შემთხვევა და ძალიან ბევრი სხვა კითხვის ნიშანი არის ამ ხელისუფლებასთან დაკავშირებით იგივე რუსეთისთვის ადამიანების ექსტრადიციასთან დაკავშირებით ჩვენ გვახსოვს რომ არც ისე დიდი ხნის წინ ჩვენმა ხელისუფლებამ მოახდინა ადამიანის რუსეთისთვის გადაცემა და ეს ადამიანი პოლიტიკურ თავშესაფარს ითხოვდა და თავს პოლიტიკურ დევნილად აცხადებდა და ამის საკმაოდ სერიოზული საფუძველი არსებობდა. ამიტომაც რომ რას იზავს ჩვენი სუსი ამ ფაქტთან დაკავშირებით, ეს საკმაოდ სერიოზული ინდიკატორი იქნება იმისა თუ როგორი არის რეალური განწყობები ხელისუფლების შიგნით. უკვე რა განწყობებიც არსებობს, ამაზე შეგვიძლია ვთქვათ რომ არასაკმარისი ხელისუფლება ეცემა რომ მიჩქმალოს კადიროვის კვალი იმისთვის რომ არ მოუწიოს მისი დანაშაულობა. ამ ხელისუფლებისგან ყველაფერი მოსალოდნელი არის, ამიტომაც წინასწარ რა თქმა უნდა არც ბრალდებები მინდა, მაგრამ არაფერი გამიკვირდება, ეს ნამდვილად შემიძლია გითხრათ და რა იწევს აი ამ დესტაბილიზაციის ფონს? ეს არის შიდა პოლიტიკური კონტექსტი, იმიტომ რომ თქვენ თუ ვიცით როგორ მუშაობს რუსეთის სპეცსამსახურები და ბატონმა აკაკიმ ჩემზე გაცილებით უკეთესად იცის ეს, რუსეთის სპეცსამსახურები ხედავს შესაძლებლობის ფანჯარას ასიკ, სადაც შიდა პოლიტიკური კონტექსტი არის ძალიან არეული და შიდა პოლიტიკური კონტექსტის არევაში ამ ხელისუფლებამ ყველა ძალისხმევა რომ გამოიყენა, ეს არის ცხადზე უფრო ცხადი ფაქტი. ამიტომაც აქ რომ დავარცხნილი სიტუაცია ყოფილიყო და ყველაფერი კარგად ყოფილიყო, რა თქმა უნდა ასეთი ფაქტის მოხდენის შესაძლებლობა გაცილებით უფრო დაბალი იქნებოდა, იმიტომ რომ ეფექტიც უფრო ნაკლები იქნებოდა, რაც შეიძლებოდა რომ გამოეწვია ამ ფაქტს და შიდა პოლიტიკური არეულობა არის ოცნების ბრალი, შესაბამისად ნიადაგი მათი მომზადებული არის ასეთი ქმედებებისთვის. რა თქმა უნდა ეს არის ძალიან ცუდი ფაქტი, რომელზეც უნდა დაველოდოთ გამოძიებას და ნახოთ რა მოხდება, რას გვეტყვის ოცნება, მაგრამ ასეთი პირში წყალის ჩაგუბებით შედეგი რო არ იქნება და კითხვის ნიშნები რო მოემატება, ეს ნამდვილად შემიძლია რო გითხრას. გასაგებია, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის, აკაკი ასათიანი. მადლობა მე. საბუბაძე, ლელო იაგუხიჭა, პარტნიორი. ცნობთ რომ დღეს ლევან კობერძემ, ანადოლიძემ და ალეკ ვერისაშვილმა გააფორმეს მემორანდუმი სამომავლო თანამშრომლობასთან დაკავშირებით.